ორგანიზაცია ადამიანი კანონი თავისუფლება 2008-2013 წლებში პრეზიდენტისა და მთავრობის სარეზერვო ფონდების ხარჯვით ინტერესდება. კვლევის მიხედვით ბიუჯეტის შესრულების ანგარიშში გასაიდუმლოებულ ხარჯებთან ერთად თანხის გაცემის მიზნობრიობაც ბუნდოვანია. არასამთავრობო ორგანიზაციაში აცხადებენ, რომ მათ მიერ გამოთხოვილი დოკუმენტების მიხედვით პრეზიდენტისა და მთავრობის სარეზერვო ფონდიდან თანხები შეპესე IPR საზოგადოებრივი კვლევის ინსტიტუტში ირიცხებოდა, რომლის დამფუძნებელი და 50%-იანი წლის მფლობელი მაშინდელი ხელისუფლების გუნდის წევრი და ყოფილი მინისტრი გიორგი არველაძე იყო. ქრონიკა გიორგი არველაძესაც დაუკავშირდა, თუმცა უშედეგოდ. ინფორმაცია, რომელიც ეხება უშუალოდ 2012 წლამდე პერიოდს, საიდანაც პრეზიდენტის ფონდიდან გახარჯული გახლავთ 2,790,990 ლარი. ეს თანხები ხმარდებოდა წინა საარჩევნო კამპანიას, აი ეს გახლავთ IPR ჯგუფი, რომელიც გახლავთ გიორგი არველაძის კომპანია. ამ კომპანიასთან ჰქონდა იმ პერიოდში პრეზიდენტის ფონდსა და მთავრობის ფონდს დადებული ხელშეკრულება 2012 წლის 1 ოქტომბრამდე, ხოლო 2012 წლის 12 ოქტომბერს უკვე აღნიშნული კომპანია IPR ჯგუფი იქნა გასყიდვებული.